ბოლო დღეებში სლოვაკეთში ვითარება საკმაოდ გააქტიურებული არის. ყოველ დღე დაახლოებით 50,000-დან 70,000-მდე ადამიანი მოითხოვს სლოვაკეთის ამჟამინდელი პრემიერ-მინისტრის რობერტ ფიცოს გადადგომას. ეს პროტესტი დაახლოებით 2 კვირაზე მეტი არის გააქტიურებული, ამის ბევრი მიზეზი არსებობს რეალურად. სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის მიმართ საკმაოდ კონტროვერსიული დამოკიდებულებები არის. ანუ ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს. მაგალითად, დღესდღეობით ჩვენს ხელისუფლებას მას საკმაოდ კარგი სიმპათიები აქვს მის მიმართ. მაგრამ ბრიუსელის ხელისუფლებას და ევროკავშირს საკმაოდ ანტიპათიური დამოკიდებულება აქვს. საინტერესოა ზოგადად ვინ არის რობერტ ფიცო? რა გააკეთა, რას მიაღწია, როგორ მოვიდა აქამდე და რამდენად პოპულარული ან საინტერესო ფიგურა არის. ვეცდები რომ საკმაოდ ნეიტრალურად შევაფასო და აბსოლუტურად ფაქტებზე იყოს დაფუძნებული. ამ ადამიანს აქვს სხვადასხვა ეგრეთ წოდებული ზედმეტსახელი, მაგალითად უკან დაბრუნების ოსტატი, იმის გამო რომ ბევრჯერ დაბრუნდა თანამდებობაზე. ასევე დიდი სტრატეგოსი, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი სტრატეგიები ჰქონდა. ასევე ეგრეთ წოდებული ოქროს ბიჭი, მისი ქმის ფერის გამო. ასევე მაფიის იურისტი, იმიტომ რომ მაფიასთან კავშირში არის შემჩნეული და ასევე ეგრეთ წოდებული პროკურორი, იმიტომ რომ პროფესიით არის პროკურორი. რობერტ ფიცო დაიბადა 1964 წელს ნიტრას რეგიონში, რომელიც ბრატისლავსკა საკმაოდ მოშორებული არის. მისი ოჯახი იყო საშუალო კლასის წარმომადგენელი, დედამისი იყო როგორც მახსოვს ფეხსაცმლის ფეხსაცმლის მაღაზიაში მომუშავე, ხოლო მამა არ მახსოვს რეალურად. ხო, საკმაოდ საშუალო კლასის ოჯახი იყო და რობერტს ბავშვობიდანვე ეტყობოდა ინტერესი პოლიტიკის მიმართ. იმას აქვს ნათქვამი, რომ ბავშვობიდან უნდა რომ ყოფილიყო ან სპორტსმენი, რადგან აღდგობა მას ხელს უწყობდა, ან უნდა ყოფილიყო პოლიტიკოსი. და სკოლაში მისი მასწავლებლების ინტერვიუები რო ვნახოთ, ყველა ამბობდნენ, რომ ამბის საკმაოდ კარგი მომავალი აქვს, საკმაოდ კარგად აზროვნებსო, საკმაოდ კარგ შთაბეჭდილებას ტოვებდა ბევრ ადამიანს და საკმაოდ კარგად განათლებული ადამიანი იყო. მან ჩააბარა კომენიის უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე და სურვილი ჰქონდა რომ გამხდარიყო იურისტი. მან ეს მოახერხა საკმაოდ წარმატებით დაამთავრა უნივერსიტეტი და ბევრი ლექტორი მასზე ძალიან კარგი შთაბეჭდილებით საუბრობდა. ყველა ამბობდა რომ საკმაოდ განათლებული იყო, საკმაოდ აქტიური და სერიოზული წარმატებები ჰქონეს იქნებოდა. მათ შორის ერთ-ერთი იყო მომავალი პრემიერ-მინისტრი სახელად მორავიკი იოსებ მორავიკი. და მან ეს მოახერხა 80-იან წლებში. მან ეცადა რომ დაიწყო პოლიტიკური კარიერა და გახდა ჩეხოსლოვაკიის კომუნისტური პარტიის წევრი. თუმცა მაშინ როდესაც დაიწყო ეს ხავერდოვანი რევოლუციის პროცესი, დაიშალა ეს პარტია და მის მემკვიდრე პარტიაში, რომელსაც ერქვა მემარცხენე დემოკრატიის პარტია, იგი გახდა წევრი. ხოლო მალევე მან თავის პოზიციები იქ დაიმკვიდრა და 92 წელს ის აირჩიეს სლოვაკეთის პარლამენტში. ხოლო ასევე იმის გამო ის იყო საკმაოდ კარგი იურისტი, მან გადაწყვიტეს რომ სლოვაკეთის ხელისუფლებას ის წარადგინა სტრასბურგში თავის ქვეყნის წარმომადგენლად. თუმცა ყველა სამწუხარო ფაქტი ის იყო, რომ სტრასბურგის სასამართლოში სლოვაკეთის წინააღმდეგ 14 საქმე იყო, ყოველას ადვოკატი და წარმომადგენელი იყო რობერტ ფიცო, თუმცა 14-ე საქმე წააგო. რის გამოც მისი სიმპათია მეტნაკლებად შემცირდა. ხოლო ამ პერიოდში მან გადაწყვიტა, რომ უნდა დაეწყო პოლიტიკური კარიერა თვითონ სლოვაკეთში, უნდა გამხდარიყო სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი, ხოლო ამის გამო მეტად პოლიტიკური აქტივობა გადაწყვიტა. 1998 წელს ის წამოვიდა პარტიიდან თავის სამ თანაგულდნელთან ერთად და შექმნა ახალი პარტია მოძრაობა სოციალ-დემოკრატია. ამ პარტიის მიზანი იყო, რომ გადმოიღო ძველი ღირებულებები, რაც ჰქონდა, თუმცა ახალი სახეებით, ერთგვარად რებრენდირებული კომუნისტური პარტია შექმნა და ამბობდა, რომ ჩვენო ვიქნებით ახალი პარტიაო, ჩვენ მოვალთ აუცილებლად ხელისუფლებაშიო, ხოლო ძველი სახეები, რომლებიც იყვნენ შემჩნეული კორუფციაში, დანაშაულებში და ცუდ საქმეებში, ისინი არ იქნებიან დაბრუნებულები, რის გამოც რებრენდინგის პროცესი დაიწყეს და ეს ადამიანები, რომლებიც რეჟიმის ძველი სახეები იყვნენ, ჩამოაცილეს პროცესს. ხოლო ახალი სახეები მოიყვანა, რაც ჩანდა მის გუნდში, რამაც საბოლოოდ რო ვთქვათ, მისი პოპულარობა მეტნაკლებად გაზარდა. მისი პირველი არჩევნები ჩატარდა 2002 წელს, საპარლამენტო არჩევნები იყო, რა დროსაც მან საკმაოდ დამაჯერებელი შედეგები აიღო და პარლამენტში მოხვდა. ხოლო მართალია სამთავრობო კოალიციაში ვერ მოხვდა, მაგრამ მან მოახერხა და მან მოახერხა პარლამენტში გასვლა, რის შედეგადაც თავი ოპოზიციური პარტია გახდა სლოვაკეთის პარლამენტში. ამ დროს მან დაიწყო სლოვაკეთის პარლამენტში აქტიურობა, ხალხის სიმპათიები დაისახურა, სხვადასხვა კანონპროექტებზე დებატობდა, რამაც სლოვაკეთის მოსახლეობაში საკმაოდ კარგი დამოკიდებულება გააჩინა. ამის შემდეგ უკვე იყო 2006 წლის საპარლამენტო არჩევნები, როცა მისი პარტია მოძრაობა სოციალ-დემოკრატია პირველ ადგილზე გავიდა. თუმცა გავიდა პირველ ადგილზე ისე, რომ კოალიცია ჭირდებოდა, რის გამოც გააფორმა კოალიცია ადგილობრივ ნაციონალისტებთან, რომელიც ხელმძღვანელიც იყო იან სლოტა ეგრეთ წოდებული დაახლოებით თუ შემეშლება, რომ აქ ეწერება აუცილებლად. და ასევე ყოფილი ავტოკრატი პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ მეჩციარი. ამ ადამიანებს სხვა დროს მოგიყვებით აუცილებლად თუ მოთხოვნა იქნება. ხო, ამ ადამიანებთან მან კოალიცია გააფორმა, საბოლოოდ იან სლოტამ მიიღო მნიშვნელოვანი თანამდებობები და ასევე გავლენა სამთავრობო კაბინეტში. ასევე ვლადიმერ მეჩციარმა. საბოლოოდ ვინ იყვნენ ეს ადამიანები, რომლებიც კოალიციაში იყვნენ? ფიცო თავისი პარტიით, ვლადიმერ მეციარი, რომელიც 90-იან წლებში იყო სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი, საკმაოდ ავტოკრატიული ხედვების მქონე და ფაქტობრივად სლოვაკეთი ასე ვთქვათ მიისაკუთრა და ერთგვარი მაფია state შექმნა. მაფია state ნიშნავს გარკვეულწილად, როცა მაფია და სახელმწიფო საკმაოდ კარგი ურთიერთობა აქვს ერთმანეთთან. ამ ფაქტს ყოდება მიაქცევინებთ, რომ ამაზე მე კიდე ერთხელ ვისაუბრებ. იან სლოტა იყო ნაციონალისტი, ულტრამემარჯვენე ადამიანი.
რომელიც საკმაოდ რადიკალური დამოკიდებულება ჰქონდა ადგილობრივი ეთნიკური უმცირესობის მიმართ, მაგალითად როგორებიც არიან ბოშები, ასევე უნგრელების მიმართ. ხო, ну სხვათა შორის უნგრეთში, სლოვაკეთში საკმაოდ ბევრი უნგრელი ცხოვრობს და მათი პირობები საკმაოდ მძიმე არის, იმიტომ რომ ხელისუფლება დღემდე მათ მტრად მიიჩნევს და საკმაოდ მძიმე პრობლემებს უქმნის. რის გამოც მას შემდეგ რაც მაგალითად იან სლოტა მოვიდა ხელისუფლებაში, მან დაიწყო საკმაოდ რადიკალური განცხადებების გაკეთება, რამაც ურთიერთობები მართლა დაძაბა. ხოლო სმერის, ანუ რობერტ ფიცოს პარტიას არანაირი პრეტენზია არ გამოუთხია ამას და არც დაუგმია საერთოდ ეს ფაქტი, რის გამოც ურთიერთობა საბოლოოდ ძალიან დაიძაბა. საბოლოოდ ევროკავშირსაც კი მოუწია მათ შორის ჩარევა, რომ კონფლიქტი განმოხტულიყო, ასე რომ ვთქვათ. ну ფიცომ რეალურად გაატარა რაღაც რეფორმები, მაგალითად სოციალური, ეკონომიკური, თუმცა 2010 წლის არჩევნებზე მან დაიკავა პირველი ადგილი, თუმცა კოალიციური ფორმირება ვეღარ შეძლო, რის გამოც მან არჩევნებში დამარცხება აღიარა, თუმცა პოლიტიკური პროცესებიდან არ ჩამოშორებულა. პირიქით, პარლამენტში გააგრძელა აქტიურობა, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე გახდა, იმიტომ რომ ეს ოპოზიციის კოტი იყო და ეს კოტი შეავსო მან და გააგრძელა აქტიურობა ჩვეულებრივად. ხოლო ხელისუფლებაში მოვიდნენ შედარებით მემარჯვენე ცენტრისტები, თუმცა იმის გამო, რომ სხვადასხვა კრიზისები მოხდა, პრობლემები შეიქმნა და სხვადასხვა რამე მოხდა, ამის გამო 2012 წელს კოალიცია დაიშალა, რომელსაც ხელმძღვანელობდნენ მაშინ მემარჯვენე ცენტრისტები და ახალი არჩევნები ჩატარდა. ხოლო ამ დროს ფიცოს პოპულარობა კიდე გაიზარდა, იმიტომ რომ შედარებით სტაბილურობა იყო. ხოლო მაშინ ეს მის პოპულარობა გაიზარდა და ამის გამო მან არჩევნებში გაიმარჯვა დამაჯერებელი უპირატესობით. 80-ზე მეტი მანდატი აიღო 150 კაციანი პარლამენტიდან, რაც ნიშნავდა აბსოლუტურ უმრავლესობას, არანაირ კოალიციას და ასე შემდეგ. ხოლო მან დამოუკიდებლად ჩამოყალიბა მთავრობა და ისევ გახდა პრემიერ-მინისტრის მეორე ვადით. ხო, ამ ვადის პერიოდში შედარებით უკვე მან დაიწყო ავტოკრატიული ხედვების გამოვლინება, უმცირესობების მიმართ თავდასხმა, მაგალითად LGBT ჯგუფები, ასევე ეთნიკური ჯგუფები და ასე შემდეგ. და ჩანდა რომ ის აპირებდა ძალაუფლების კონსოლიდაციას და სლოვაკეთის როგორც მის საკუთრების ქცევას. ხოლო 2014 წელს სლოვაკეთში ჩატარდა ახალი საპარლამენტო არჩევნები, უკაცრავად საპრეზიდენტო არჩევნები. როცა ოპოზიციამ წამოაყენა თავისი კანდიდატი ანდრეი კისკა, კიშკაც შეიძლება უწოდოთ, ხოლო ფიცოს პარტიას უნდა წამოეყენებინა კანდიდატი, თუმცა მაშინ ესე რა ვთქვათ, ქარიზმატული ლიდერი ფიცოს გარდა არავინ არ არსებობდა, ხოლო ფიცოსაც არ უნდა რომ ვინმე ლიდერი გაეყვანა, რათა რომ რამე იყოფილიყო ძალაუფლებაში არავინ შეცილებოდა. სწორედ ამიტომ მან გადაწყვიტა, რომ გამختارიყო პრეზიდენტი და საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატურა წამოაყენა. ხო, ეს არჩევნები საკმაოდ დაძაბული იყო, საკმაოდ დაპირისპირებული და კონკურენტუნარიანი იყო. იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ ფიცო საკმაოდ პოპულარული იყო, 2 წლის წინანდელ არჩევნებში მან აბსოლუტური უმრავლესობა აიღო. ამ არჩევნებში პირველ ტურში აიღო სადღაც 28%, თუმცა მეორე ტურში ამ ანდრეი კიშკასთან დამარცხდა. და ფიცომ დაახლოებით აიღო 40%, ხოლო კიშკამ აიღო 60%. ხოლო ეს კიშკა რეალურად დაახლოებით არის შედარებით მოლიბერალი მემარჯვენე ტიპი. ხოლო კიშკა შეუძლია პრეზიდენტის მოვალებას, ხოლო ფიცო ისე პრემიერ-მინისტრი დარჩა და აღიარა ამ არჩევნების შედეგები. ხოლო ამის შემდეგ ისევ გააგრძელა ფიცომ თავისი პოლიტიკა, როგორც იყო მაგალითად შედარებით მემარცხენე ცენტრისტული, ასევე შედარებით ავტოკრატიული, ავტოკრატია საკმაოდ გაიზარდა, ხოლო ამის შემდეგ უკვე მოუწია 2016 წლის არჩევნები. როცა ფიცოს უკვე ეს აბსოლუტური უმრავლესობა დაკარგა, ისევ დაჭირდა კოალიციის ფორმირება, ხოლო ამის გამო ისევ თავის ძველ პარტნიორს, სლოვაკეთის ნაციონალისტურ პარტიას მიადგა. და მათთან გააფორმა კოალიცია, რის შედეგადაც უმრავლესობაში მოიპოვა პარლამენტში და ისევ პრემიერ-მინისტრის პოსტზე დარჩა. ამის შემდეგ მან იგივენაირად გააგრძელა, რომ ეს ნაციონალისტები და მემარცხენე კომუნისტები გარიგდნენ და ქვეყანა ერთი პრინციპით მართეს. და ამის შემდეგ ეს კანონის უზენაესობა დაივიწყეს, ასე რომ ვთქვა და ამ ორმა პარტიამ, ამ კოალიციამ მოახერხა ის, რომ სლოვაკეთის საკუთრებადაც აქციეს. ხო, რეალურად ეს სიტუაცია ყველაფერი ჩვეულებრივ გრძელდებოდა, არაფერი არ ხდებოდა, რეჟიმის მიმართ ხარდაჭერა მაინც შედარებით იყო, ხოლო ხელისუფლების დამარცხება საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ მაგალითად ადგილობრივ არჩევნებში და სხვადასხვა არჩევნებში სლოვაკეთის მთავარი კოალიციური პარტიები იმარჯვებდნენ. თუმცა სიტუაცია 2018 წელს შეიცვალა. მას შემდეგაც სხვადასხვა პრობლემები დაფიქსირდა. მათ შორის ერთ-ერთი ის იყო, რომ სლოვაკეთში იტალიური მაფია დღემდე საკმაოდ აქტიური არის. 90-იან წლებში ისინი ჩამოსახლდნენ აქ და გარკვეული სახის გავლენები მოიპოვეს. აი მაშინ ვსაუბრობდი მეციარის დროს მოხდა. კაკრას აი იტალიური მაფია 90-იან წლებში მეციარის პრემიერობისას ჩამოვიდა. მათ დაიწყეს სხვადასხვა ტიპის დანაშაულების შექმნა, მაგალითად როგორც აი ნარკობიზნესი, პროსტიტუცია, კრიმინალი, ადამიანების გატაცება და ასე შემდეგ. და ასევე მაგალითად როგორც იცით, სლოვაკეთი ევროკავშირის წევრი არის, თუმცა ევროკავშირის წევრობის დროს მათ ეხაც არიან ევროკავშირის წევრები, შემეშალე ცოტა. ევროკავშირი მათ უყოფდა სოფლის მეურნეობის დაფინანსებას, ხოლო სოფლის მეურნეობის დაფინანსება ამ იტალიურმა მაფიამ აიღო. და მათ ასე რომ ვთქვათ, ფული გაათეთრეს რა, ასე რომ ვთქვათ. ხოლო ამ იტალიურ მაფიაზე ერთ-ერთი ცნობილი სლოვაკი ჟურნალისტი იან კუციკი იძიებდა,
ხოლო ამ იანკუციკს ჰქონდა კოლევა დაწერილი და სტატიები დაწერილი იმ შესახებ, როგორი კავშირი ჰქონდა სლოვაკეთის ხელისუფლებას რობერტ ფიცოს ხელმძღვანელობით კონტაქტი ამ იტალიურ მაფიასთან. ხოლო ეს კონტაქტი ხდებოდა რობერტ ფიცოს რობერტ ფიცოს ასისტენტის მარია ტროსკოვას მიერ. მარია ტროსკოვა იყო რობერტ ფიცოს ასისტენტი, რომელსაც ჰქონდა გარკვეული სახის ბიზნესი, ის იყო ყოფილი მოდელი და მას დაიწყო ბიზნესი, რის შედეგადაც კავშირები გააბა ორივე ჯგუფთან რა. ანუ რობერტ ფიცო დააკავშირა იტალიურ მაფიასთან. ხოლო იმის გამო ეს ინფორმაციები გავრცელდა, ყველაფერი აშკარა იყო, იტალიურმა მაფიამ გადაწყვიტა, რომ იანკუსი კი მოეკლა. ხოლო საბოლოოდ 2018 წელს, როგორც მახსოვს, გაზაფხული იყო, მაგ დროს იანკუსი კი თავის საცოლისთან ერთად სახლში მოკლეს. ხოლო ამ პერიოდში საზოგადოების დამოკიდებულება საკმაოდ ანტიპათიური იყო, დაძაბულობა შეიქმნა თვითონ კოალიციაში, იმიტომ რომ ბევრს არ მიუღებელი იყო ეს ფაქტი, რომ ხელისუფლება მაფიასთან თანამშრომლობდა, ამავე დროს ჟურნალისტის სიცხეს შეეწირა. თან ასევე ზოგიერთ ადამიანს უნდა რომ თავის პოლიტიკური კარიერა გადაერჩინა, რის გამოც საკმაოდ დიდი დაპირისპირება გაჩნდა სლოვაკეთის კოალიციაში, ასევე საზოგადოებაში. ძალიან ბევრი ადამიანი გამოვიდა. ბევრმა გააპროტესტა ეს ფაქტი, მოითხოვეს თავრობის გადადგომა, ახალი არჩევნები და ასე შემდეგ. ხოლო იმის გამო, რომ ფიცოს არ უნდოდა რომ პარტია განადგურებოდა, ასე რომ ვთქვათ, გადაწყვიტა რომ თანამდებობა დაეტოვებინა. პრეზიდენტთან კონსულტაციის შემდეგ კოალიციის წევრებს შეთავაზა ეს რაღაცა, თვითონ თანამდებობას დატოვებდა, სამთავრობო პოლიტიკას გაერიდებოდა, პარლამენტში დარჩებოდა უბრალოდ და იქნებოდა პარტიის ლიდერი. ხოლო მის მაგივრად დანიშნავდა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის პეტერ პელიგრინს. ხო, პეტერ პელიგრინი იყო პარლამენტის თავმჯდომარე, პარტიის მეორე ლიდერი, ასე რომ ვთქვა და მერე ფიცოს მოადგილეც გახდა. ხოლო იმის გამო, რომ პოლიტიკური კრიზისი იყო გაზრდილი და ფიცოს ყველაზე სანდო კაცი სჭირდებოდა იმის, რომ პრემიერ-მინისტრის პოსტი დაეკავებინა, პელიგრინის კანდიდატურა გაუშვა. და საბოლოოდ იმის გამო, რომ სიტუაცია შედარებით განმუხტულიყო, კოალიციის წევრები ამ კანდიდატურას დათანხმდა. პელიგრინი პრემიერ-მინისტრის პოსტზე დარჩა. და პრემიერ-მინისტრი გახდა. ხოლო ამ საბოლოოდ 2018 წელს ფიცო გადადგა, ხოლო პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავა პეტერ პელიგრინმა, რომელიც საკმაოდ გამოცდილი ადამიანი იყო და ხოლო ამის შემდეგ უკვე სიტუაცია შედარებით ჩაწყნარა და თუმცა ფაქტი იყო, რომ შემდეგ საპარლამენტო არჩევნებზე ფიცოს ხელისუფლება აუცილებლად დამარცხდებოდა. და სწორედ ასე მოხდა. 2020 წელს უკვე ახალი კოალიცია მოვიდა ხელისუფლებაში, ფიცოს ხელისუფლება დამარცხდა, მართალი ფიცო პრემიერი არ იყო, მაგრამ პარტია მართავდა, ამის გამო არჩევნები ჩატარდა და მოვიდნენ მემარჯვენე ცენტრისტები. მართალი ლიბერალური ხედვები ჰქონდა და კარგი იდეები ჰქონდათ, მაგრამ იმის გამო, რომ საკმაოდ სუსტი კოალიცია იყო, კოალიცია რამდენჯერმე დაიშალა, ერთხელ დაიშალა და პირველი პრემიერ-მინისტრი მატოვიჩი გადადგა მალევე, ხოლო ახალი პრემიერ-მინისტრი რო დაინიშნა, თავიდან კარგად გაგრძელდა საქმეები, თუმცა იმის გამო, რომ მალევე უკრაინის ომი მოუწია, უკრაინის ომმა ენერგოს რესურსებს პრობლემა შეუქმნა ევროპისთვის და მათ შორის სლოვაკეთისთვის, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ძიმე იყო სლოვაკეთისთვის, რადგან რუსული გაზის უკრაინასთან და სლოვაკეთის ტერიტორიაზე გადიოდა და სლოვაკეთი ძალიან დამოკიდებული არის დღემდე რუსულ გაზზე, ამან კოალიციაში საკმაოდ დიდი პრობლემები შექმნა, რის გამოც ეს ახალი კოალიციაც დაიშალა. იმის მიხედვით, რომ ბევრი მინისტრი პროუკრაინელი იყო, მაგრამ ამის გამო, რომ საზოგადოებრივი დამოკიდებულება მეტნაკლებად პროუკრაინული გახდა, იმიტომ რომ მათი რესურსები ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ასევე პოლიტიკური კრიზისი იყო სხვადასხვაგვარი, ამის გამო ეს კოალიცია დაიშალა და ახალი არჩევნები ჩაინიშნა 2023 წელს. ხოლო ამ პერიოდში, როგორც გითხარით, 2018 წლიდან 2023 წლამდე ფიცო სამთავრობო პოლიტიკაში აღარ იყო რა, თავიდან იყო პარტიის თავმჯდომარე, მე უკვე თავი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი. ამ დროს პანდემიაც მოუწია, როგორც მოგეხსენებათ, ასევე უკრაინის ომაც მოუწია და ამ დროს საკმაოდ ანტი-establishment, ანუ ანტისაზოგადოებრივი დამოკიდებულებები დაიკავა, მაგალითად უკრაინის ომის მიმართ. ასევე დაიკავა ვაქცინების მიმართ, საკმაოდ ანტივაქსერი იყო, საკმაოდ ბევრ დეზინფორმაციას ავრცელებდა, ბევრ ტყუილებს, აი როგორც მაგალითად საქართველოში ვრცელდებოდა დიდ ხნის განმავლობაში ვაქცინებზე. ასევე უკრაინის მიმართ ომზე საუბრობდა ბევრს, რომ რეალურად დასავლეთი გვაიზროს, რომ ჩვენს რუსებთან ვიომოთ, დაპირისპირება გქონდეს რუსებთანო, იმიტომ ისინი რეალურად ჩვენი მეგობრები არიან რუსები და მათ ბევრი რაღაც წვლილი აქვთ იმისთვის, რომ სლოვაკეთის სახელმწიფოებრიობა არსებობდეს, მაგას საუბრობდნენ. ასევე გაიხსენეს, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს რუსებმა გადაარჩინეს დასავლეთი და ასევე აღმოსავლეთი და ამბობდნენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებაში მოვიდნენ და გაიმარჯვებდნენ ისინი, უკრაინის დახმარება აუცილებლად შეწყდებოდა. და იმის გამო, რომ ამ დამოკიდებულებებმა გაიმარჯვა, რობერტ ფიცომ მოახერხა არჩევნებში გამარჯვება. თუმცა ერთი რაღაცა არის კიდე მოსაყოლი იმ შესახებ, რომ იმის მიხედვით, რომ 2020 წელს არჩევნებში ისინი დამარცხდნენ, ფიცოს პარტია არჩევნებში დამარცხდა, ამ დროს რადიკალური დაპირისპირება გაჩნდა პეტერ პელიგრიმსა და რობერტ ფიცოს შორის. რის შედეგადაც პელიგრიმი პარტიიდან წამოვიდა და დააფუძნა ახალი პარტია, თითქმის იგივე ხედვებით, იგივე ღირებულებებით, რაც ფიცოს პარტია იყო, თუმცა ერთი სახელი შეუცვალა. ფიცოს პარტიას ხო ერქვა მოძრაობა, სოციალ-დემოკრატია. პელიგრიმმა დაარქვა ხმა სოციალ-დემოკრატია. და ამ არჩევნებში გავიდა. საბოლოოდ ორივე პარტია სხვადასხვა ბლოკებით, ფიცოს და პელიგრიმით გავიდნენ სოციალ-დემოკრატიული პარტიის სახელებით და მოახერხეს არჩევნებში გამარჯვება. ფიცომ გავიდა პირველ ადგილზე, პელიგრიმი გავიდა მესამე ადგილზე, თუმცა საბოლოოდ ისევ დაჭირდათ პარლამენტისთვის კოალიციის ფორმირება და ისევ მიაკითხეს ძველი პარტნიორს, სლოვაკეთის ნაციონალურ პარტიას. და პარლამენტში მოახერხეს ძლივ 79 კაცი შეაკოწიწეს და ახალი მთავრობა შექმნეს, რომელზეც ფიცო ჩაუდგა ისევ სათავეში, ხოლო პელიგრიმი პარლამენტის თავმჯდომარე გახდა და ძველი თანამდებობა დაიბრუნა.
ხო, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ რეალურად ეს ადამიანები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, პარტია გაიყვეს, თუმცა ამის მიუხედავად ისევ კოალიცია შექმნეს და ისევ დაუახლოვდნენ ერთმანეთს. ხოლო ამ პერიოდში უკვე ფიცომ საკმაოდ ანტიუკრაინული დამოკიდებულება გამოავლინა, უკრაინის მიმართ საკმაოდ რთული განცხადებები გამოავლინა, ამბობდა, რომ ის სუვერენული სახელმწიფო არ არის, დასავლურ ფონდებზეა დამოკიდებული და ასე შემდეგ. ამ განცხადებს თქვენ თვითონ ყველანი ძალიან კარგად ნახავთ, რომ ეს უკვე ახალი ამბები არის. ხოლო ამ პერიოდში რეალურად ის იყო, რომ სლოვაკეთში უწევდა საპრეზიდენტო არჩევნები. სადაც უკვე სლოვაკებმა ლიბერალებმა და ამ დასავლურმა კოალიციამ გადაწყვიტა, რომ თავის კანდიდატი გაიყვანათ, რადგან ერთიანობით მოახერხებდნენ გამარჯვებას და გამოიყვანეს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი იან კორცოკი. ხოლო იმის გამო, რომ ფიცოსაც უნდა არჩევნებში გამარჯვება და საჭირო იყო პრეზიდენტის პოსტი, რადგან ეს იყო ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი თანამდებობა და ვეტოს პრინციპი მათი ყოფილიყო და არა ოპოზიციის, ამის გამო გადაწყვიტეს, რომ პელიგრიმის გაურიგდა ის, თქვა, რომ შენ იქნები საპრეზიდენტო კანდიდატიო, ჩვენ კანდიდატურას არ დავაყენე და შენ ხარს დაგიჭერთ უბრალოდო. ხოლო ეს საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა ჩვეულებრივად. იან კორცოკი პირველ ადგილზე გავიდა პირველ ტურში დაახლოებით 45%-ით, ხოლო პელეგრიმი გავიდა 38%-ით და საბოლოოდ საჭირო გახდა, რომ მეორე ტური ჩატარებულიყო. ხოლო ამ პერიოდში დაიწყო საკმაოდ ცუდი პროპაგანდა პელეგრიმის მხრიდან, საუბრობდნენ, რომ მეორე ფრონტის გახსნას გთხოვენო, გეცნობა საიდან დაიწყო ესა, ასევე იმას, რომ რუსეთთან საბრძოლოდ გაგუშვებენ ისინიო, ანუ სლოვაკ ახალგაზრდებს ეუბნებოდა პირდაპირ, იმ შემთხვევაში თუ კორცოკი პრეზიდენტი გახდებოდა, სლოვაკეთი ომში აღმოჩნდებოდა. ამ ახალგაზრდობა დაანგრევდა და უკრაინის ომში იბრძოლებდნენ. ხოლო პელეგრიმი და მისი მთავრობა და მისი პარტია იყო გარანტია იმისა, რომ უკრაინაში ომში ისინი არ ჩაერთვებოდნენ. ხოლო ამის ფონზე საბოლოოდ პელეგრიმმა გამარჯვება მოახერხა არჩევნებში და დაახლოებით 52%-ით ის პრეზიდენტი გახდა. ხოლო ოპოზიციამ ეს არჩევნები დაკარგა სამწუხაროდ. ანუ რეალურად ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის. რა გააკეთა ფიცომ? მას შემდეგ რაც მესამე ვადით პრემიერ-მინისტრი გახდა. მან დაიწყო უკვე მეტად ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გადადგმა, მეტად ევროსკეპტიკური, მეტად ანტი-ისტაბლიშმენტ, იმიტომ რომ ამის ელოდებოდა რომ მისი ხარდაჭერა უფრო გაიზრდებოდა, იმიტომ რომ სლოვაკეთში მეტნაკლებად არის ანტიდასავლური განწყობები. მაგრამ ისეთის არ აღმოჩნდა, როგორც მას ეგონა. მაგალითად, მან დაიწყო იმაზე, რომ ევროკავშირს დაუპირისპირდა, აკრიტიკა, ვეტოს უფლებას საკმაოდ ხშირად იყენებდა. მაგალითად, ჩვენ საქართველოს სანქციები რომ დადადებულიყო, მან ვეტოს პრინციპი გამოიყენა და ამით ჩვენ ხელისუფლებას დაუახლოვდა მეტნაკლებად. ასევე მან დაიწყო ის, რომ საზოგადოებრივი მოუწყებელი, რომელსაც ერქვა სლოვაკეთის საზოგადოებრივი მოუწყებელი, მან გააუქმა. და თქვა, რომ იცი რა, ჩვენ სლოვაკეთის საზოგადოებრივი მოუწყებელი არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება სლოვაკების საზოგადოებრივი მოუწყებელი. ანუ ამით იმას ამბობდა, რომ ძველი ადმინისტრაციის მიერ დაუკომპლექტებული საზოგადოებრივი მოუწყებელი უნდა გაუქმებულიყო და მათი საკუთრების უნდა შექმნილიყო. და მათი უნდა დაეფორმირებინათ ყველაფერი და ასე დაამყარებდნენ კონტროლს საზოგადოებრივ პოლიტიკაზე და საზოგადოებრივ აზრზე, ასე რომ ვთქვათ. ხოლო ამ ყველაფერს ხელს უწყობდა მაშინდელი კულტურის მინისტრი, დღევანდელი კულტურის მინისტრი, რომელიც ერთ-ერთი ჩვენ საქართველოს მინისტრს ძალიან გავს, ნუ ეხა მინისტრი აღარ არის, მაგრამ მაინც პოლიტიკაში საკმაოდ აქტუალური, ამ ადამიანს ძალიან გავს და მიხვდებით ვინც არის. ეს ადამიანი ეხლა არის მარტინა შიშკოვიჩოვა, რომელიც მეტნაკლებად სლოვაკეთის პოლიტიკაში აქტიური ფიგურა იყო და მაშინ რაც ფიცომ არჩევნები მესამედ მოიგო, ის კულტურის მინისტრად დაინიშნა და საზოგადოებრივი პოლიტიკა მან ჩაიბარა, ასე რომ ვთქვათ რა. ასევე მიზო საზოგადოებრივი მოუწყებლის დახურვასთან ერთად, ასევე გაუქმდა კი არა შემეშალა ეროვნული გალერეის ოპოზიციონერი თანამშრომლები, რომლებიც იყვნენ სხვადასხვა მსახიობები, აქტიური ფიგურები, ყველა დაითხოვა, ყველას აგენტობა დააბრალა და ასე შემდეგ. და ასე რომ ვთქვათ, რეჟიმის მოწინააღმდეგე ხელოვნები გაწმინდა საზოგადოებრივი პოლიტიკიდან. ხოლო ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის ის, რომ მან ერთ-ერთი საკმაოდ ფიცომ ესეც რაღაც გააკეთა, რომ ყოფილი ადმინისტრაციის წარმომადგენლები, ყოფილი პრემიერ-მინისტრი თუ არა და თავდაცვის მინისტრი აუცილებლად იყო, რომ მასზე დაიწყო გამოძიება იმის ბრალდებით, რომ მათ უკრაინას ხარდაჭერა გამოუცხადეს სამხედრო დახმარებით. მათ გაუგზავნეს 14-მდე ვერცხლფრენი და ასე შემდეგ და მათ დაჭერით დაემუქრნენ, ასე რომ ვთქვათ. და საქმეები აღიზრდა, თუმცა მათი დაკავება არ მოხდა ჯერჯერობით და არავინ არ იცის რას აპირებენ დღესდღეობით. ხო, ძალიან საინტერესო ფაქტი არის ის, რომ დაახლოებით 7 თვის წინ, როგორც მახსოვს, 2024 წლის 15 მაისს ფიცოს ქონა ადგილობრივ ხმებთან შეხვედრა ბრატისლავასთან ახლოს ყოფ ქალაქში, რადგანაც ის დაჭრეს. საკმაოდ ძიმედ იყო დაჭრილი და ბევრი ვარაუდობდა, რომ ვერ გადარჩებოდა რეალურად, იმის გამო, რომ საკმაოდ ძიმე ადგილებში იყო დაჭრილი, მათ შორის მკერში და როგორც მახსოვს ფეხში. თუმცა სამსწაულებრივად მან მოახერხა გადარჩა და როგორც კი გადარჩა, მან ის გამოვიდა ტელევიზიაზე და ბრალი დასდო ოპოზიციას და ასე ვიღაც ევროპაში მყოფ ჯგუფებს. ნუ გემახსოვრებათ საქართველოსაც ჰქონდა მსგავსი მაგალითი, რომ რაღაცებს აბრალებდნენ. რომ ოპოზიციამ მოაწყო ტერაქტი და ასევე ამას ხელი შეუწყო დასავლეთმა. და ფიცო ამბობდა, რომ ამის მიზეზი არის ის, რომ ეს მომიწყეს ისე, რომ მე რუსეთის ტერიტორიის დაბომბვაზე უარი ვთქვი. უკრაინის მხარდამჭერი ზომები არ მივიღე და რუსეთთან დაპირისპირება არ მოვახდინეო. ხო და ამ ყველაფერს დააბრალა ისე ეს ყველაფერი.
ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ მან დახურა დანაშაულის ეროვნული სააგენტო, რომელიც სლოვაკეთში ფუნქციონირებდა, ხოლო ამ დანაშაულის ეროვნული სააგენტოს ფუნქცია ის იყო, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს ხდან ჩადენილ დანაშაულებს იძიებდა. რაც მას საკმაოდ ეფექტურად მოახერხა, მაგალითად 2018 წელს, როცა ფიცოს დანაშაულები მეტნაკლებად გამოვლინდა. ხოლო ამ დროს ფიცოს დაკავება რეალურად იგეგმებოდა, თუმცა იმის გამო, რომ გენერალური პროკურორი, რომელიც ფიცოს ძალიან ახლო მეგობარი იყო და საკმაოდ პროკრემლისტური შეხედულებების იყო, მას შეიწყალა და კიცებულებები ასე ვთქვათ გაანადგურა. ხოლო მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა და ლიბერალები მოვიდნენ ხელისუფლებაში, მათ დაიწყეს მათ გადაწყვიტეს, რომ დაეკავებინათ ეს გენერალური პროკურორი და მათ მოახერხეს და საკაც 8 წელი მიუსაჯეს როგორც მახსოვს. ხოლო ფიცო მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში დაბრუნდა, ჩანაწერის გავრცელდა, სადაც ამბობდა, რომ ეს გენერალური პროკურორი ჩვენ ხარისო კიდე ყოფილიყო და ციხეში არ ყოფილიყო, არჩევნებს უფრო დამაჯერებლად მოვიგებთ, უფრო მეტ წარმატებას მივაღწევდითო. ხოლო მაგ დროს უკვე ციხეში იჯდა, ხოლო ფიცო როგორც კი დაბრუნდა, მან მალევე მოახერხა უზენაეს სასამართლოს გვერდი აუარა და ყველანაირი ბერკეტის გარშე მანადგა და მოახერხა ის, რომ შეიწყალა ეს ადამიანი და გვერდს ციხიდან გამოიყვანა და დღეს მის გვერდით არის ეს ადამიანი. თუმცა საბოლოოდ იმის გამო, რომ სლოვაკეთის ვითარება საკმაოდ დაიძაბა, მათ შორის კოალიციაში საკმაოდ დიდი დაპირისპირება არის დღემდე ბიუჯეტის საკითხზე მაგალითად. სხვათა შორის 79 მანდატიდან 3 დეპუტატი გარიცხეს მთავრობიდან, თქოს რომ ჩვენიანები აღარ ხართ, იმიტომ რომ დაპირისპირება მოხდა სხვადასხვა. ხოლო 76 მანდატი კიდე საკმაოდ მყიფე კოალიცია არის. არის შანსი იმისა, რომ დღე-დღეზე კოალიცია ჩამოიშალოს. რაც აშკარად გამოჩნდა უკვე, იმიტომ რომ მაგალითად ფიცო ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობდა, რომ თუ კოალიციის წევრმა დეპუტატებმა ვერ მოახერხეს მოლაპარაკება, არის შანსი, რომ ზღვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნოსო. რაც გამოჩნდა უკვე რეალურად. ასევე ასევე მოხდა ის, რომ პელეგრინის პარტია, რომელიც არის ხმა სოციალ-დემოკრატია, მათ 2 დეპუტატი პარლამენტიდან გარიცხეს. და დაახლოებით უკვე 74 დეპუტატი ყავთ, რაც აბსოლუტურად ნიშნავს იმას, რომ კოალიცია ჩამოშლება ყველა ვარიანტში. ანუ როგორც საპარლამენტო სხდომა გაიმართება, სადაც თორების უნდობლობის საკითხი იქნება განხილული, ფიცოს კოალიცია დიდი ალბათობით, ანუ მაქსიმუმ 75 მანდატი ყავდათ. და დიდი ალბათობით უფრო მეტი არის, ვისაც ფიცოს ხედები უკვე აღარ მოწონს და ყელში ამოვიდა მისი მმართველობა. ხოლო საბოლოოდ ვითარება დაიძაბა დაახლოებით დეკემბრის თვეში, როცა ფიცო ჩავიდა მოსკოვში, სადაც პუტინს სიახლა საკმაოდ დიდ თბილად მოიკითხა გაზის საკითხზე ისაუბრეს, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, უკრაინის გავლით სლოვაკეთში გადის გაზი, ხოლო სლოვაკეთიდან გაზი გადის ჩეხეთში და ავსტრიაში, რითაც ფიცო დაახლოებით 500 მილიონს იღებს და იმის გამო, რომ უკრაინამ გადაწყვიტა, რომ ეს გაზი გადაეკეთა, ფიცო დაახლოებით 500 მილიონს კარგავდა. ხოლო გადაწყვიტა, რომ კონტაქტი აღედინა რუსეთთან და დემონსტრაციულად ჩავიდა რუსეთში და ეახლა პუტინს და საკმაოდ კარგი ურთიერთობა გააბეს მათ. თუმცა ამ ვიზიტმა არაფერი შედეგი არ გამოიღო იმის გამო, რომ უკრაინა მაინც გადაკეტა ეს გზა, ეს გაზსათენი მაინც გადაკეტა და საბოლოოდ ყველანაირი გეგმა წყალში ჩავარდა. ის გამოც მათ შორის ურთიერთობები საკმაოდ დაიძაბა უკრაინასა და სლოვაკეთს შორის. მაგალითად, სლოვაკეთმა თქვა, რომ ჩვენ ჰუმანიტარულ დახმარებას ყველა ვარიანტი აუცილებლად შევწყვეტო, ასევე ადგილობრივი ტოლულები, რომლებიც წამოვიდნენ უკრაინიდან, მათ დახმარება შეუწყვეტთო. დრაზეც სლოვაკეთის ოპოზიციამ საკმაოდ დიდი კრიტიკა გამოთქვა, იმიტომ რომ ოპოზიცია საკმაოდ პრო-უკრაინული არის. როგორც ვახსენე, უკვე კოალიციაში საკმაოდ ძიმე პირობები არის. ოპოზიციამ მართლა მოახერხა ის, რომ მან გამოუცხადა უნდობლობის უტომი, მოითხოვა სხდომა, რომ ჩაეტარებინა, თუმცა ამავე დროს სლოვაკეთში დაიწყო საპროტესტო გამოცდილების ფიცოს წინააღმდეგ, ხოლო ფიცომ ამაზე თქვა, რომ ესენი არიან ჯგუფები, რომლებმაც მოწყეს მაიდანი და ცდილობდნენ ხელისუფლების დამხობა საქართველოში. რაც საკმაოდ კომიკურია, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე პროპაგანდა ჰქონდათ მაგალითად უნგრეთში, ასევე იგივე პროპაგანდა არის უკრაინაში პრორუსულ ჯგუფებში და საქართველოს იგივე პროპაგანდა და ეს პროპაგანდა მან აითვისა და მოახერხა ის, რომ მაშინ ეროვნული შრომის საბჭო მოიწვია და რის გამოც სხდომა ვერ ჩატარდა. თუმცა სლოვაკმა ოპოზიციონერმა თქვეს, რომ მას აუცილებლად გადააყენებდნენ და ახალი არჩევნები აუცილებლად ჩაინიშნებოდა. ხოლო იმის გამო, რომ სლოვაკეთში ეს ვითარება დაიწყო და პრორუსული ვერტიკალი აშკარად გამოჩნდა, მერმა ფსიქოლოგმა, ფსიქიატრმა ასევე გამოაცხადა იმის შესახებ, რომ დასკვნა დაწეროს, რომ ფიცოს ჩამქრობის სერიოზული პრობლემები აქვს და არ შეიძლება ის ადამიანი პრემიერ-მინისტრი იყოს, სიტუაცია კიდევ უფრო დაიძაბა. რის შედეგადაც დღემდე ჩანს, რომ ყოველ დღე, ყოველ კვირა აშკარად ყოველ სულ 60,000-მდე ადამიანი ბრატისლავის ქუჩებში გამოფრინს, ასევე სხვა ქალაქებში და აპროტესტებს ფიცოს რეჟიმს და მოითხოვენ მის გადადგომას და დასავლეთის ვერტიკალზე დაბრუნებას. რასაც დიდი ალბათობით მოახერხებენ, თუ სლოვაკეთის პარლამენტში ეგრეთ წოდებულ რადაში სხდომა შეიკრიბება და უნდობლობის უტომს მიიღებენ. რის შემდეგაც სლოვაკეთში ჩაინიშნება ახალი არჩევნები, როცა დიდი ალბათობით ისევ ძველი ოპოზიციონერი დეპუტატები მოიგებენ, რომლებსაც მოახდენს რებრედნიკი და გაატარეს წარმატებული რეფორმები თამეთ პარტიაში. რამაც მათი რეიტინგი გაზარდა და დაახლოებით პირველ პარტია ადგილზე გადის სლოვაკური მთავარი ლიბერალური პარტია 22%, მერე მოყვება ფიცოს პარტია, რომელიც საკმაოდ დაბალი რეიტინგით არის, მერე ვოისი, ეგრეთ წოდებული ხმა სოციალ-დემოკრატია, პელეგრინის პარტია და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ ფიცოს მთავარი პარტია, რომელიც არიან ნაციონალისტები, ისინი ბარიერს საერთოდ ვერ ლახავენ, რის გამოც სერიოზული ალბათობაა იმისა, რომ მომავალ არჩევნებში ლიბერალების კოალიცია გაიმარჯვებს, რომელიც არის პროდასავლური ხელები და საკმაოდ პროუკრაინული. დასკვნის სახით რაღაც თქმა მინდა რეალურად. იმის მიუხედავად, რომ სლოვაკეთმა მოახერხა, რომ გამხდარიყო ევროკავშირის წევრი, გაეტარებინა სხვადასხვა რეფორმები.
მიიღო კოალიციური მთავრობა. რაც საკმაოდ ხშირად აფიქსირდა სლოვაკეთის ისტორიაში. ერთადერთი შემთხვევა ფიცოს დროს იყო. ამის მიუხედავად, დღემდე სლოვაკეთს ძალიან ბევრი პრობლემა. კოალიციის პირობებშიც კი დღემდე ავტოკრატიის საფრთხე არის და ავტოკრატია განხორციელდა. ასევე არის შანსი, რომ მათ სახელმწიფოების მიმართ პრობლემები შეიქმნას. საბოლოოდ დასკვნისკენ რო წავიდეთ. რაღაცა პატარა მინი ლექციასავით მინდა თქვა, რომ სლოვაკეთის მაგალითად საქართველოს უნდა იყოს მეტნაკლებად გაკვეთილი. იმის მიუხედავად, რომ ამ ქვეყანაში არის კოალიციური მმართველობა, მოახერხა ევროკავშირში, ნატოში გაწევრიანება, დღემდე საკმაოდ დიდი საფრთხეები აქვს. მაგალითად, ავტოკრატიული მმართველობა აქვს უკვე ძალიან დიდი ხანია. 90-იან წლებში ქონათ ავტოკრატია, ფიცოს პირველი პრემიერ-მინისტრობისას მეტნაკლებად, მეორეჯერ პრემიერ-მინისტრობისას, მესამეჯერაც ხდება უკვე. ამის მიუხედავად, ასეთი საფრთხეები არსებობს. დიდი ალბათობით საქართველოში მალე იქნება კოალიციური მმართველობა, იქნება მეტად აქტიური ოპოზიციური პარტიები, თუმცა ავტოკრატიის საფრთხე არასდროს არ გაქრება. იმის მიუხედავად, რომ დასავლურ სტრუქტურებში გავაწევრიანდება. ამიტომ მოთხოვნა იქნება ის, რომ საზოგადოება ძალიან აქტიური უნდა იყოს. ყოველთვის უნდა აკვირდებოდეს პოლიტიკურ პროცესებს, არ უნდა ვიყოთ მოდუნებულები და არასდროს არ უნდა დაუშვათ მეჯერ, რომ ავტოკრატიული ხელისუფლება საქართველოში მოვიდეს. ფაქტია, რომ უკვე ნელ-ნელა ჩვენი ხელისუფლება ავტოკრატიისკენ მიდის, არის პრობლემები, ხოლო მას შემდეგაც ამათ მოვიშორებთ, არ უნდა დაუშვათ, რომ მეჯერ საქართველოში ავტოკრატია დამყარდეს.